მეგონა რომ არასოდეს არაფრის არ შემშურდებოდა. ეხლა ვფიქრობ რომ შურს. აი ამ ხალხის შურს, აი ამ ახალგაზრდების შურს, აი ნაცემი დალეწილი ბიჭების შურს, შურს რომ აქვთ ამის ატანის გაძლების ესეთი ახალგაზრდებს აქვთ იმის იმედი რომ ეს ქვეყანა ოდესმე მაინც დალაგდება. როგორი ახალი წელი გაქვთ ახლა თქვენ? თან შუდი თან კაი. კაი, აქ რა ვარ ხოლმე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, უყურებთ ფორმულას 5-ზე, მე ლუკა ხაჩიძე ვარ. ლუკიანის კომისიაზე გამოუცხადებლობის საქმეზე სასამართლომ ნიკა მელიას გირაო პატიმრობით შეუცვალა. მოსალოდნელი გადაწყვეტილება მოსამართლემ ისე გამოაცხადა, რომ დარბაზში ოპოზიციონერი ლიდერი არ იმყოფებოდა. ნიკა მელია პროცესიდან მას შემდეგ გააძევეს, რაც მოსამართლეს წყალი შეასხა. კოალიცია ცვლილებისთვის ლიდერმა ასე გააპროტესტა ირაკლი შვანგირაძის რეჟიმთან ღია და დემონსტრაციული მოკავშირეობა. მოსამართლეს ერთი კითხვაც არ ჰქონდა ოპოზიციონერის გატაცების საქმეზე. არაპირებდა გადახდას ყველა მიჩნდა შეეცვალათ მაშინ 29 რატო ფიგურირებდა ეს არაფერი გაეპარა ტექნიკურად პროკურატურას მე მოიგონა რომ ვითომ არ იყო მე სანამ ვადაგავიდოდა უკანონოდ გაიწაცეს კი არ დააკავეს ეხლა ამას მარცხაჯულება არ ქვია არც ერთ ენაზე მოსამართლე იჯდა მჭყიბავივით რაღაცეებს ვარაუდობდა და კითხულობდა და მე კითხვაც არ გაჩენია მოსამართლეს გატაცებასთან დაკავშირებით აბსოლუტურად არ გაჩენია არც დაინტერესებულა ამით ის მაინც გამოიკვლია ადამიანი მართლა თავისუფლება აკვეთილი იყო არა. ესეც არ გამოუკლები არც პროკურატურა. მოსამართლეს მიერ მიღებული გადაწყვეტილება ნიკა მელიასთან მიმართებით პატიმრობის გამოყენების ირგვლივ არის უკანონო და ეს არის პირდაპირ უკანონო პატიმრობა. პროკურორმა მოითხოვა ნიკა მელიას მიმართ დაპატიმრება იმ მოტივით, რომ საქმეში არსებული მტკიცებულებები მტკიცდებოდა, რომ იმ 30 დღის განმავლობაში და ეს 30 დღე გადიოდა გუშინ ღამის 12 საათამდე ნიკა მელიას ჰქონდა შესაძლებლობა გირაოს გადახდის და მან ეს შესაძლებლობა არ გამოიყენა. ჩვენ დავამტკიცეთ სასამართლო პროცესზე, რომ ნიკა მელიას აღნიშნული შესაძლებლობა არ ჰქონდა, განსაკუთრებით ბოლო რამოდენიმე საათის განმავლობაში, სურვილის არსებობის შემთხვევაში, რომ გადაეხადა გირაო. იგი იყო დაკავებული, გატაცებული და სურვილის არსებობის შემთხვევაშიც კი გირაოს გადახდის საუბრობ, მას აღნიშნული მოუსპო მასთან მიმართებით ჩატარებულმა უკანონო ოპერაციამ. ჩვენ კოალიციის სამევა ლიდერმა ზურაბ ჯაფარიძემ ნიკა მელიამ და ნიკა გვარამიამ მიიღეს ძალიან პრინციპული გადაწყვეტილება, რომელიც ამ ბრძოლაში არის პრინციპში შეუცვლელი. ეს არის ციხისტა და რეჟიმთან არ თანამშრომლობა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ნიკა მელიას დღევანდელი გადაწყვეტილება დაწყებული გუშინდელი მისი გატაცებით ერთ რამეზე მეტყველებს ამ შემთხვევაში, რომ კიდევ ერთხელ ჩვენმა პოლიტიკურმა ლიდერებმა მოახდინეს რეჟიმის და სისტემის ილუსტრაცია, რომ დღეს სასამართლო არ არის, დღეს პოლიცია ემსახურება ბიზინა ივანიშვილს, კრიმპოლი ქვეყანაში აღარ არსებობს და ერთადერთი ამოცანა აქვს, რომ მათ განსხვავებული აზრის მქონე, როგორც პოლიტიკოსები, ასევე სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები და ასევე მედიის წარმომადგენლები და მოქალაქეები დევნონ ამ ქვეყანაში. გადაწყვეტილებას სასამართლო არ იღებს, გადაწყვეტილებას ამ ქვეყანაში იღებს მხოლოდ და მხოლოდ ბიზინა ივანიშვილი. შესაბამისად ნიკა მელიას გუშინდელი გატაცება იყო კიდევ ერთი აქტი წარმოუდგენელი თვითნებობისა იმ სპეცოპერაციით, როგორიცაც მოხდა მისი შეპყრობა, მაშინ როდესაც არავის არ მისცეს იმის შესაძლებლობა, რომ საზოგადოებას ენახა ვიდეოზე აღბეჭდილი ეს ფაქტი, თუმცა არაფერი არ იმალება. ისინი ვერ ჩაახშობენ პროტესტს ცეცხლზე ნავთის დასხმით. ცეცხლზე ნავთის დასხმით ცეცხლი მხოლოდ იზრდება და საზოგადოებას ექნება შესაბამისი ადეკვატური პასუხი.
წლის შესხმამდე ნიკა ამელიამ მოსამართლეს პირადად მიმართა ოპოზიციონერმა ლიდერმა ყოფილ პროკურორ ირაკლი შვანგირაძეს დავალების შემსრულებელი უწოდა. ირაკლი შვანგირაძე ის მოსამართლეა, რომელიც 11 პოლიტპატიმრის საქმესაც განიხილავს. ის ამ საქმის პირველ პროცესზე ამტკიცებდა, რომ 13 ტომ დოკუმენტებს რამდენიმე საათში გაეცნო. თითო ტომში მინიმუმ 250 გვერდია. თორმეტ-დღიანი უკანონო პატიმრობა მარიამ ლაშხის მოთხოვნით რეჟიმმა თათია აფრიამაშვილი და ლიკა ლორთქიფანიძე ციხეში გაუშვა. სასამართლომ ასე დასაჯა სტუდენტები, რომლებმაც ივანიშვილის დეპუტატს დისკომფორტი შეუქმნეს. მარიამ ლაშხმა აქტივისტებს რეჟიმის საწინააღმდეგო შეძახილების გამო უჩივლა. თავისუფლება რეჟიმის ტყვეებს, არა რუსულ რეჟიმს, არა რუსეთის მონებს. ასე მიმართეს ოლიგარქის დეპუტატს ახალგაზრდა ქალებმა 17 მაისს. ამავე საქმეზე რეჟიმმა მაგდა მამუკაშვილს 4000 ლარის გადახდა დააკისრა. თუმცა ბახუტაშვილი დეტალებით აგრძელებს ფორმულას ეთერში საუბარს. მოსამართლე მანუჩარ ცაცუამ 12-დღიან პატიმრობაში გაუშვა აქტივისტი თათია აფრიამაშვილი, რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტრო მარიამ ლაშხისთვის ეგრეთ წოდებული დეპუტატისათვის შეურაცხყოფის მიყენებას ედავებოდა საქმე ეხება კაფე მუზეუმში განვითარებულ მოვლენებს, სადაც აქტივისტები თათია აფრიამაშვილი, ასევე ლიკა ლორთქიფანიძე და მაგდა მამუკაშვილი მარიამ ლაშხთან მივიდნენ და სკანდირებდნენ ფრაზას ძირს რუსეთის დამპალი იმპერია. სწორედ ეს ფრაზა გახდა მოსამართლე მანუჩარ ცაცუასთვის გადაწყვეტილების მიღების საბაბი. მან თქვა, რომ თათია აფრიამაშვილმა და სხვა აქტივისტებმა, რომლებიც მასთან ერთად იმყოფებოდნენ, დაარღვიეს გამოხატვის თავისუფლება და შეიძლება ითქვას, რომ გამოხატვის ფორმები დაუწუნა მოსამართლე მანუჩარ ცაცუამ აქტივისტებს. ასევე 12-დღიან პატიმრობაში გაუშვეს ლიკა ლორთქიფანიძე, ხოლო მაგდა მამუკაშვილს 4000 ლარიანი ჯარიმა დააკისრეს. ეს კი მხოლოდ იმიტომ, რომ აქტივისტები ეგრეთ წოდებულ დეპუტატ მარიამ ლაშხთან მივიდნენ და საკუთარი პოზიცია გამოხატეს იმ უსამართლობასთან დაკავშირებით, რაც დღეს ქვეყანაში ხდება. თათია აფრიამაშვილი ცნობილი იქნეს ადმინისტრაციულ სამართალდამოუკიდებლად საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამოუკიდებლად კოდექსის 173 რეგლამენტის პირველი ნაწილით და ადმინისტრაციული საქმეების სახე და ზომად განსაკუთრებით ადმინისტრაციული პატიმრობა თორმეტ-დღის ხდება გამოხატვის თავისუფლების ფარგლებში. მოცემულ შემთხვევაში სამართალდამოუკიდებლობის ფაქტის არსებობის დადგენისთვის ერთ-ერთი განსაკუთრებული ფაქტორი იყო თათია აფრიამაშვილის გამოხატვის ფორმა და ადგილი. ჩვენ ვიდეო ჩანაწერით ვნახეთ, რომ სხვა პირებთან ერთად თათია აფრიამაშვილი აგრესიული ფორმით და წვრილებით მიმართავდა ქალბატონ მარიამ ლაშხს კაფეში, სადაც მარიამ ლაშხი იმყოფებოდა ოჯახურ გარემოში, ოჯახის წევრებთან ერთად, მათ შორის იყვნენ არასრულწლოვნები, მცირეწლოვნები. ადვოკატის შეფასებით გადაწყვეტილება იყო დაუსაბუთებელი და უკანონო. მხარეებმა მტკიცებულებები წარმოადგინეს და შინაგან საქმეთა სამინისტროს მტკიცებულება იყო მხოლოდ ვიდეო, რაც მანამდე სოციალურ ქსელშიც გავრცელდა, ხოლო დაცვის მხარე პოზიციონირებდა, რომ ეს იყო აქტივისტების მხრიდან საკუთარი გამოხატვის თავისუფლება და ის არ ცდებოდა. გამოხატვის თავისუფლების ნორმებს შესაბამისად ადვოკატისათვის ეს სასჯელი იყო უკანონო და დაუსაბუთებელი. ისინი ამბობენ, რომ ბრძოლას გააგრძელებენ და გაასაჩივრებენ ასევე ამ გადაწყვეტილებას. კიდევ ერთი უკანონო გადაწყვეტილება გამოიტანა ცაცუამ 12 დღით პატიმრობაში გაუშვა თათია. ეს არის სრულიად უსამართლო გადაწყვეტილება, ვინაიდან მოწოდებისთვის სადაც არ უნდა ვიყოთ, მოწოდებისთვის ძირს რუსეთის დამპალი იმპერია, ძირს რუსეთის მონები და ცეცხლი ოლიგარქიას და თავისუფლება რეჟიმის ტყვეებს, ამ მოწოდებისთვის 12-დღიანი პატიმრობა არის სირცხვილი საქართველოსი და საქალაქო სასამართლოში მოსამართლე ცაცუას. უკვე იმდენად ბუტაფორიული გახადეს გამოხატვის თავისუფლება, რომ მხოლოდ საქებარი სიტყვების თქმა შეგიძლია. ადმინისტრაციულ სამართალდამოუკიდებლად მიგიჩნევთო, რომ ითხრეს, მანდ უკვე დასრულებული იყო ყველაფერი. ანუ წარმოუდგენელია ამ სიტყვების გამო საქართველოში რო გაჯარიმებენ. ჩემთვის ეს პატივია, მინდა ვთქვა, ზუსტადაც რეჟიმი როა, ზუსტადაც ესენი რო რუსული რეჟიმის მსახურები არიან, იმას უკავშირებ ამ გადაწყვეტილებას. ჩვენ დაშინება უნდათ, მაგრამ არ ვაპირებთ რომ დავშინდეთ.
თათია აფრიამაშვილს 12 დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა, ლიკა ლორთქიფანიძეს 12 დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა და მაგდა მამუკაშვილს 4000 ლარიანი ჯარიმა. ეს არის ის სანქციები, სასჯელის ზომები, რომელიც დღეს სასამართლომ აქტივისტი გოგონების წინააღმდეგ მიიღო და გამოიყენა. ეს კი მარიამ ლაშხის მოთხოვნით მოხდა სწორედ ეგრეთ წოდებული დეპუტატი იყო პირი, რომელმაც სასამართლოში აქტივისტებს უჩივლა. გარდა ამ პროცესებისა დღეს თბილისის საქალაქო სასამართლოში პოლიციელ მირიან ქავთარაძის შეურაცხყოფისთვის გაიმართა პროცესი საბას ხვიტარიძის ძმის, თორნიკეს ხვიტარიძის და ანი ქავთარაძის, რომელიც არის კოალიცია ცვლილებისთვის ერთ-ერთი წევრი. ანი ქავთარაძე 4000 ლარით დააჯარიმეს, ხოლო თორნიკეს ხვიტარიძეს მოსამართლემ 5 დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა. ეს ნოცაბა ხუტაშვილი იყო რეჟიმი კანონის სახელით ჟურნალისტების დევნას აგრძელებს. სასამართლომ ნათია გოგსაძე სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებისთვის 5000 ლარი დააჯარიმა. ოცნების შინაგან საქმეთა სამინისტრო ჟურნალის გზის გადაკეტვას ედავებოდა. მედიის უფლებებზე მომუშავე ორგანიზაციები რეჟიმს უკვე თვეებია მოუწოდებენ შეწყვიტოს ჟურნალისტებისთვის პროფესიული მოვალეობის შესრულების დროს ჯარიმების გამოწერა გზის გადაკეტვის საბაბით. 5000 ლარიანი ჯარიმა ისე გამოაცხადეს, რომ მე არც მომცეს საშუალება, რომ სასამართლოს ეზოში შემოსულიყავი და მხოლოდ მაშინ შემოვაღწია, როდესაც დასრულდა ეს პროცესი და მე მოსამართლის თანაშემწე მითხრა, რომ დიახ 5000 ლარი დაგაჯარიმეთ, იმის მიუხედავად, რომ მათ მიერ წარმოდგენილ მასალებში საერთოდ არ ჩანს, რომ გზას ვკეტავ. ყველანაირი საბუთი მოვიტანე, რომ ასრულებდი ჟურნალისტურ უფლებამოსილებას. ყავდა მოწმე ჩემი მთავარი პროდიუსერი, ცნობები სამსახურიდან, ხელშეკრულება, ყველანაირი საბუთი და მეორე მხარეს მინიმალური სტანდარტიც კი არ ქონდა წარმოდგენილი, რის გამო მე დავებოდა. აბსოლუტურად არავითარი საბუთი შინაგან საქმეთა სამინისტროს და ამის მიუხედავად გამოიტანეს კიდევ ერთი უსამართლო განაჩენი, მაგრამ ეს ხდება იმ შენობაში, სადაც ერთ დღეს ზურა ჯაფარიძეს აპატიმრებენ, მეორე დღეს ანდრო ჭიჭინაძეს, მესამე დღეს სხვა პოლიტიკურ ლიდერს ნიკა მელიას და ვითი გადაფარონ წინა დღეების შოუები იმას ცდილობენ. ჯილდო პოლიტიკურ რეპრესიებში შესრულებული როლისთვის რეჟიმას ინდისის პატიმრების საქმეების პროკურორებს მადლობის სიგელები გადასცა. გენერალურმა პროკურორმა სამსახურებრივი მოვალეობის სანიმუშოდ და კეთილსინდისიერად შესრულების არგუმენტით ანი ხუბეჯაშვილი, ვაჟა თოდუა, ვახტანგ ცალუღელაშვილი, შმაგი გობეჯიშვილი, ნუგზარ ჭიტაძე, თამარ იაკობიძე, თორნიკე გოგეშვილი და ნათია თათიაშვილი დააჯილდოვა. მათ საზოგადოება კარგად იცნობს რეჟიმის კრიტიკოსების ციხეში უკანონოდ გამოკეტვის საქმეებში მონაწილეობით. ერთი ისიც ვცადეთ, რომ სიმართლე არსად არ იმალება. ეს არის ჩვენი ყველაზე ძლიერი ბერკეტი აი ამ ომში. არ შეგრჩებათ არავის. დღეს თუ არა, ხვალ აუცილებლად მოგეკითხებათ ყველას. ოღონდ თქვენსა და ჩვენ შორის ის განსხვავება იქნება, რომ ჩვენ სამართლიან სასამართლოს მაინც მოგიწყობთ და თქვენ უნამუსოდ ატარებთ ამ პროცესებს და ეს რაღაც ფარატინა ქაღალდები გონიათ სამწუხაროდ ამათ დაფასება და არა ხალხის სიყვარული და ხალხის ერთგულება, რომელიც მხოლოდ ჩვენს მხარეს არის და მეტი არავის მხარეს არ არის. პირობას გაცათ, რომ ვერავინ ვერც ერთი ცრუ მოწმე და ის პროკურორები, რომლებიც სუფთა ბიჭებს ცდილობთ, რომ ხელი შეაწმინდოთ ამ ბინძურ საქმეებით, თავისუფლად ვერც ერთი ვერ იღვრით ამ საქართველოში. ეს ყველაფერი არის უმარტივესი, რაც გააკეთეს გომელაურზე და ხარებაზე და სირაძეზე იანვარში მგონი რომ ვითომ პრეზიდენტმა რომ ღირსების ორდენები გადასცა და ახლა არც ერთი აღარსად აღარ არიან. ალბათ ეგრე დამთავრდება რა, ალბათ რა ეგრე დამთავრდება, მათი ის უცვლად რომ ეგრე მოიშორებენ და ეგრე დაამთავრებენ ეგენი ყველაფერს. 1000 პროკურორი არის, რომელსაც გამოუძიებია უსასტიკესი დანაშაულები და ამ ქვეყნისთვის შეიძლება მოუშორებია საზოგადოებისთვის კვლელები და ნარკომოვაჭრეები და რა ვიცი, პედოფილები და იმათთვის არ მიუციათ არავის ალბათ არანაირი სიგელი და ეხლა ვის გაძლევენ სიგელს? ეს ყველაფერი არის დროებითი, ამ პროკურორებს აჩვენებენ, რომ თითქოს ყველაფერი კარგად არის, თითქოს კარგ საქმეს აკეთებენ, რისთვისაც იღებენ ვითომ ჯილდოს, მაგრამ რეალურად ეგ არის თქვენი ჯოჯოხეთი. ეგ სიგელები მოგიტან ზუსტად იმ ჯოჯოხეთს, რასაც თქვენ იმსახურებთ. ეგ იქნება თქვენი დასასრული, ეს საქმეები იქნება თქვენი კარიერის კი არა, ცხოვრების დასასრული. კიდევ ერთი მოწმე მზია ამაღლობელის საქმეზე, რომელიც რეჟიმის ბრალდებას ანგრევს. ბათუმში პროცესზე მოусმინეს თათია ანდღულაძეს ქირურგ იმპლანტოლოგს ტკივილის მართვის მრავალწლიანი გამოცდილებით, რომელმაც გააბათილა პროკურატურის ვერსია, რომ თითქოს სილის გაწვნისას დგებუაძის ლოყისგან გამოცემული ხმა აუცილებლად ამ უკანასკნელის მიერ განცდილ ტკივილს აღნიშნავს. ამ წუთებში კი სასამართლოს კითხვებს ბათუმელების ჟურნალისტი მანანა ქველიაშვილი პასუხობს. პროცესზე მის მიერ გადაღებული ვიდეოს შესწავლაც მიმდინარეობს, რომელიც მზია ამაღლობელის დაკავებას ასახავს.
რაც უნდა ყოფილიყო იმ წუთას გამომხატველი, ეს არის ტკივილის გამომხატველი გრიმასი, ანუ პაციენტს ხელი უნდა წაეღო მტკივნეულ ადგილას. ეს არის აი ეს მოძრაობა. თუ ტკივილი ხანგრძლივი ხასიათის არის ავტომატურად, მაშინ შეიძლება რომ ადამიანი ნუ ეს ეხა მე არ აქ კვანტურ მედიცინაზე არ ვსაუბრობ, ეს ყველა ჩვენთაგანშია, ეს ყველა ჩვენთაგანს გამოუცდია. აქ ბატონი ირაკლი რას ხედავთ, რომ ზიას აი ამ სილის გაწმის შემდეგ მას მხოლოდ და მხოლოდ აღინიშნება ერთი რეაქცია, ეს არის თავდაცვა. აი თუ ხედავთ კადრში რომ უკან იხევა, ეს არის თავდაცვა. მე რაც ვუყურე ვიდეოები და რაც შევისწავლე, ამის მიხედვით პაციენტს არ აღინიშნება ფიზიოლოგიური რეაქცია. ანუ რას აკეთებს პაციენტი კიდე ერთხელ ხო ფიზიოლოგიური რეაქციები. ეხლა მე ქვერო ხელიმე დამატოთ აუცილებლად რაღაცა თუ მეტკინა რა თქმა უნდა აუცილებლად რაღაცა დამეტყობა ან მიმიკა ან მოტორი ან რაღაცა ერთნიშნულოვნად შემიძლია თამამად გითხრათ რომ ამ შემთხვევაში ტკივილი არ აღქმოვა. თუ მეტკინა სახის არეში მას აუცილებლად მოყვებოდა დაზიანება. ხვდებით ისე თქმა უნდა. ანუ ეს არის ნერვის პრინციპი, მუშაობის პრინციპი, რომ ყველაფერი ან არაფერი. განსაკუთრებით თუ ვინც შეიძლება ბატონი დგებოაძის სახის ტიპს პირველი მეორე ტიპი ქვია, მაგას ფერფნთალებს რო ვეძახეთ, ამ ადამიანებში, ნახეთ, თუ ეტკინა, თუ გაწითლდა, დაზიანებული თუ როგორც ვთქვა თქვენი ტერმინოლოგიით, ხო, კონტაქტის ადგილი, მაშინ ის აუცილებლად დატოვებდა კვალს. 2024 წელს სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებისას ჩადენილი დანაშაულისთვის არც ერთი სამართალდამცავი არ დასჯილა. შემცირებულია პოლიციელთა დისციპლინური დასჯის მაჩვენებელიც. ამას ვიგებთ კანონის უზენაესობის ცენტრის მიერ მომზადებული სამართალდამცავი ორგანოების საქმიანობის შეფასების ანგარიშიდან. დოკუმენტის მიხედვით სახეზეა ტენდენცია, რომლის მიხედვითაც ყოველ მომდევნო წელს სახელმწიფო კანონდარღვევი და დანაშაულის ჩამდენი პოლიციელების მიმართ უფრო ლოიალური ხდება. სამწუხაროდ ისინი ასრულებდნენ პოლიტიკურ დაკვეთას მთელი საარჩევნო პერიოდის განმავლობაში, ასევე არჩევნების შემდგომ, მთელი ამ საპროტესტო აქციების დროს და ისე როგორც არასდროს სამართალდამცავი ორგანოები დაშორებული არიან კანონმდებლობას, რომელიც უნდა იყოს მათთვის ძირითადი სახელმძღვანელო. ის რომ მთელი სამართალდამცავი ორგანოების რესურსი დღეს ხმარდება საპროტესტო აქციებს, რა თქმა უნდა ეს ნიშნავს იმას, რომ იგი სათანადო რესურსს ვეღარ უთმობს შემდეგ კრიმინოგენული ვითარების მართვას. შესაბამისად ჩვენ ვხედავთ რა ხდება ამ მიმართულებით საქართველოში და ცხადია ეს არის ძალიან ცუდი, მათ შორის კი ქვეყნის საერთო მდგომარეობისთვის, იმიტომ რომ ხო ცხადია რომ ჩვენი ყოფა აღარ არის უსაფრთხო ამ ქვეყანაში. ახალი დეტალები გიორგი ბაჩიაშვილის გატაცების საქმიდან ბიზნესმენის თქმით, ბორძე, რომლითაც საქართველოში იძულებით ჩამოიყვანეს, რამდენიმე პირი იცნო. თუმცა მათ ვინაობას ჯერ არ დაასახელებს. ამის შესახებ ჟურნალისტებს ადვოკატმა უთხრა, რომელმაც ბაჩიაშვილი ციხეში მოინახულა. იურისტის თქმით, ადამიანები, რომლებმაც ის უცხოეთში დააკავეს, ქართველები არ იყვნენ. იცით, მოხდა მისი ესე ვთქვათ, ტრანსპორტირება აირზენას მეშვეობით, რის შესახებაც მის განცხადება გააკეთა და ამ ბორტზე იმყოფებოდა რამდენიმე ადამიანი, ეს შემიძლია გითხრათ. პოლიციელები იყვნენ ეს ადამიანები? მე უბრალოდ თავშევიკავებ ეხლა ვთქვა, თუმცა ესენი არ იყვნენ ბორტგამცლები. გიორგი იცნობს მათ, ამოცნობა რომ შეუძლია ეს გუშინ თქვენ თქვით, მაგრამ პირადად თუ იცნობს ან ქონდა ნაცნობობა აკავშირებდა მათ? არიან ადამიანები, რომელსაც არ იცნობს, მაგრამ შეუძლია ამოცნობა, მაგრამ კი, რომელსაც შეუძლია რომ იცის რა თქმა უნდა სახელით და გვარით ვინ არის ამოცნობას მე უწყებიდან მე უბრალოდ თავშევიკავებ ამ კონკრეტული დეტალის გამშველებისგან, თუმცა რა თქმა უნდა მან ეს ინფორმაცია ჩვენ გვითხრა, მე ვერ გეტყვით, ვერ დაგიკონკრეტებთ ქვეყანას.
მე შემიძლია ერთადერთი გითხრათ ის რაც გიორგიმ თქვა რომ გავრცელებული ინფორმაცია ოფიციალური ვერსია მისი დაკავების შესახებ სინამდვილე ეგრეთ წოდებული მწვანე საზღვართან ზოლთან დაკავშირებით სინამდვილეს არ შეესაბამება ის უბრალოდ ამ რეგიონში კავკასიის ტერიტორიაზე საერთოდ არ იმყოფებოდა და შემიძლია გითხრათ რომ ეს იყო ქვეყანა საიდანაც პირდაპირ მოხდა საქართველოში უკვე თბილისში მისი ჩამოყვანა თვითმფრინავის მეშვეობით. ტრამპის ადმინისტრაციის გზავნილებს, რომელთა პირადად მოსმენა არ ისურვა, ოლიგარქს ირაკლი კობახიძე გადასცემს. სწორედ ოცნების პრემიერს შეხვდა სენატორი სტივ დეინსი და მას ამერიკის ხელისუფლების ხედვა გააცნო. რა უნდა გააკეთოს ოლიგარქის პარტიამ ვაშინგტონთან ურთიერთობის გაუმჯობესებისთვის. შტატების საელჩო წერს, რომ შეხვედრაზე სენატორმა პოლიტიკური ოპონენტების დევნის გამო შეშფოთება გამოხატა. თუმცა ამის შესახებ არაფერს ამბობს ოცნების მთავრობა. მეტიც, როგორც ირკვევა, კობახიძე რესპუბლიკელ კანონმდებელს უმტკიცებდა, რომ საქართველოში პოლიტიკური ვითარება სტაბილურია და ეს სწორედ ოცნების დამსახურებაა. პრემიერ-მინისტრს ჰქონდა ძალიან კარგი შეხვედრა სენატორ დეინსთან. ჩვენ ვისაუბრეთ საქართველოსა და ამერიკას შორის ურთიერთობებზე, საქართველოში მიმდინარე მოვლენებზე, ჩვენს პრიორიტეტებზე. კიდევ ერთხელ აღინიშნა ძალიან კაფიოთ, რომ საქართველო მზად არის ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობების გადატვირთვისთვის და ამ ურთიერთობების შინაარსზე ორიენტირებულად წარმართვისთვის. სენატორის მხრიდან ძალიან ღრმა დაინტერესება იყო გამოჩენილი საქართველოს საკითხთან დაკავშირებით. ის საკმაოდ მნიშვნელოვან საქართველოს უყურებს როგორც ძალიან მნიშვნელოვან ქვეყანას რეგიონში და არა მხოლოდ რეგიონში, ეს ცალსახად იყო მისი მხრიდან ნათქვამი. იმედი მაქვს, რომ ეს შეხვედრა საბოლოო ჯამში გავლენას მოახდენს საქართველო-ამერიკის ურთიერთობებზე და იმ მიდგომებზე, რაც ყალიბდება ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოსთან დაკავშირებით. ოცნების რეპრესიული პოლიტიკის გამო შეშფოთება სტივ დეინსმა ოპოზიციასთანაც გამოხატა, ვიდრე კობახიძეს შეხვდებოდა ტრამპის მოკავშირე სენატორმა საქართველოში ვიზიტი სწორედ რეჟიმის ოპონენტებთან კომუნიკაციით დაიწყო. ცალკე გაიმართა შეხვედრა თინა ბოკუჩავასთან და ნიკა გვარამიასთან. როგორ აზიანებს ოცნება რეგიონში ამერიკის ინტერესებს, ლიდერები განმარტავენ, რომ ამერიკელ პარტნიორებს ინფორმაცია ივანიშვილის პრორუსული, პროჩინური და პროირანული პოლიტიკის შესახებ მიაწოდეს. საქართველო არის ხიდი დასავლეთსა და აღმოსავლეთ შორის შორეული აღმოსავლეთის ჩათვლით, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს ხარდაჭერა კონდეს პირველ რიგში მისი დემოკრატიის სახით, იმიტომ რომ ჩვენი ძალა და მთავარი სიმდიდრე ეს არის ქართველი ხალხი, რომელიც გამორჩეულია და დემოკრატია მისთვის არის მნიშვნელოვანი, დემოკრატია და სამართლიანობა და ასევე ჩვენი მდებარეობა და შავი ზღვა. ეს იყო ერთ-ერთი თემა, მეორე თემა თავისთავად ცხადია იყო დაკავებები, გუშინდელი განსაკუთრებით, ნიკას დაკავება, იმიტომ რომ მე გვიან დღეს ძალიან ადრე იყო შეხვედრა, ძალიან გვიან მივედი სახლში და მკითხა ამასთან დაკავშირებითაც და არ იყო მარტო სენატორი, იყვნენ სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლებიც და ბუნებრივია უთხარით, რომ ასეთ ვითარებაში საქართველო ვერ იქნება ვერავისთვის საინტერესო ქვეყანა, იმიტომ რომ იგი ასრულებს ეხლა იმ ინტერესებს, რომელიც რუსეთსაა ამ ქვეყანასთან დაკავშირებით, აბსოლუტურად გასაგები იყო მათთვის, რაზეც საუბრობდით, ძალიან დიდი შეშფოთება მიმდინარე პროცესებით და ძალიან დიდი მხარდაჭერა საქართველოსი, როგორც ქვეყნის ამ რეგიონში მთავარი სტრატეგიული ქვეყნის. სავარაუდოდ იმ შეხვედრაზე, რომელიც მას ექნება ივანიშვილის რეჟიმის წარმომადგენელთან, ის სწორედ იმ გზავნილს გადასცემს, რომლის მიღებაზეც ივანიშვილმა უარი განაცხადა ელჩის მხრიდან. ეს არის დასტური იმის, რომ ამერიკა საქართველოს ურთიერთობების გადატვირთვის შესაძლებლობა არ იქნება, თუ საქართველო არ დაუბრუნდა დემოკრატიული განვითარების გზას. ხოლო ამის შანსი არის რეალურ, ნორმალურ საპარლამენტო ახალ არჩევნებში და ყველა პოლიტპატიმრის გათავისუფლებაში. პირველი კი ვისაც სენატორი დეინსი საქართველოში შეხვდა სალომე ზურაბიშვილია. წინააღმდეგობის პლატფორმის სახელით საქართველოს მეხუთე პრეზიდენტმა სენატორს უწყვეტად მიმდინარე პროტესტის მთავარი გზავნილები გადასცა. სენატორის ვიზიტის მიზანზე კი მანამდე ინფორმაცია ამერიკის საელჩომ გაავრცელა. სწორედ ამ ტექსტით გახდა ცნობილი, რომ ტრამპის მოკავშირე სენატორი ივანიშვილის მთავრობისათვის ვაშინგტონის პოზიციის გასაცნობად ჩამოვიდა. ანუ ის რისი მოსმენაც პირადად ოლიგარქმა ელჩ დანიგანისგან არ ისურვა.
დღეს მე შევხვდი პლატფორმის სახელით, შევხვდი სენატორ დეინს, ამერიკელი სენატორი, რესპუბლიკელი, რომელიც კავკასიაში არის ჩამოსული, იყო ბაქოში, მერე მიდიოდა ერევანში და ასევე თბილისში, სადაც ჩვენ შეგვხვდა ოპოზიციას მხოლოდ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მოისმინა სწორედ აქაური არა მხოლოდ შიდა საკითხები და კანონების დარღვევის მთელი რიგი, რაც ჩვენ წარმოუდგინეთ, არამედ ასევე სტრატეგიული გამოწვევა, რაც არსებობს ამერიკისთვის ამ რეგიონში და საქართველოში და რომელიც მოითხოვს ამერიკიდან ძალიან დიდ ყურადღებას. ოპოზიციური პარტიები ემანუელ მაკრონს, ფრიდრიხ მერცს და დონალდ ტუსკს რეჟიმის წინააღმდეგ სანქციების გამკაცრებისაკენ მოუწოდებენ. წინააღმდეგობის პლატფორმამ საფრანგეთის, გერმანიის და პოლონეთის ლიდერებს წერილი გაუგზავნა, სადაც საუბარია ევროკავშირის დონეზე საქართველოს მიმართ თანმიმდევრული და სათანადო პოლიტიკის ჩარჩოს შემუშავების აუცილებლობაზეც. ეს სახიფათო ტრაექტორია, რომელიც ევროპის კარებთან ვითარდება, მხოლოდ მისი მტრების ინტერესებშია. მაშინ როცა რუსეთი აძლიერებს ჰიბრიდულ ომს საქართველოს წინააღმდეგ და იყენებს de-facto რეჟიმს მოსკოვის სტრატეგიული მიზნების გასატარებლად. ვკითხულობთ წინააღმდეგობის პლატფორმის წერილში. საჭიროა შედეგებზე ორიენტირებული გეგმა მიმდინარე კრიზისის დასაძლევად. მკაფიო პირობებით, რომელიც ერთდროულად წაახალისებს პროგრესს და შეუსრულებლობის შემთხვევაში უზრუნველყოფს ანგარიშვალდებულებას მკაცრად დადგენილ ვადებში. მიზნობრივმა სანქციებმა უკვე მოახდინა გავლენა რეჟიმის ძალაუფლებრივ ვერტიკალზე, რაც ბიძინა ივანიშვილის გარემოცვიდან საკვანძო ფიგურების წასვლამაც დაადასტურა. ირაკლი ღარიბაშვილი, გრიგოლ ლილუაშვილი, სულ ახლახან ვახტანგ გომელაური. ქართველი ხალხი მოელის ამ სანქციების გამკაცრებას, რადგან ეს ხელს უშლის ავტორიტარიზმის კონსოლიდაციას და ამცირებს რეჟიმის გავლენას. არჩევნები უნდა ჩატარდეს ჭეშმარიტად ღია და დემოკრატიულ გარემოში და უნდა აღმოიფხვრას 2024 წლის ოქტომბრის არჩევნების ყველა ჩავარდნა. შესაბამისი ინსტიტუციების დემოკრატიული ლეგიტიმაციისა და საარჩევნო პროცესის ადმინდობის აღსადგენად განსაზღვრულია მკაფიო პირობები და გარანტიები და აუცილებელია მათზე შეთანხმება და მათი ზედმიწევნით შესრულება. აუცილებელია კოლექტიური ძალისხმევა დემოკრატიულ ნორმებთან სწრაფად დასაბრუნებლად და ევროკავშირთან ინტეგრაციის პროცესის აღსადგენად, მათ შორის საქართველოს ევროკავშირის ასოცირების დღის წესრიგის განსახორციელებლად. მიმდინარე დევნისა და ფინანსური ზეწოლის პირობებში მნიშვნელოვანია მუდმივი მხარდაჭერა დამოუკიდებელი ხმების შესანარჩუნებლად და ავტორიტარიზმისკენ სვლის შესაჩერებლად. ყველა პოლიტპატიმარი, რომელიც იბრძოდა საქართველოში თავისუფლებისა და დემოკრატიისთვის და რეჟიმის მსხვერპლად იქცა ავტოკრატიული მმართველობის წინააღმდეგ ხმის ამაღლების გამო, უნდა გათავისუფლდეს დაუყოვნებლივ და უპირობოდ. ვაიმარის ქვეყნებიდან კრიტიკას და წერილს, რომელიც ოპოზიციამ ამ ქვეყნებს გაუგზავნა, ოცნება ირონიით პასუხობს. ცდილობა კალაძეს ეკუთვნის. თბილისის მერმა ოპოზიციას საქართველოში საფრანგეთის პრეზიდენტის ჩამოყვანა და თვითმმართველობის არჩევნებში მისი ჩართვა ურჩია. საქართველოში მიმდინარე პროცესებს უძღვება ქართველი ხალხი და არა ვინმე გარედან, როგორც ამ რადიკალების უსამშობლო აგენტურის წარმომადგენლებს გონია. ბოლო თვეების, ბოლო წლების განმავლობაში ამ უსამშობლო რადიკალების მხრიდან, რა თქმა უნდა, არის გარედან მართული პროცესები, თავიანთი პატრონები რასაც უბრძანებენ, ეტყვიან, რა მიმართულებით უნდა წავიდნენ, რაზე უნდა ისაუბრონ, რა გადაწყვეტილებები უნდა მიიღონ. მე გეტყვით უფრო კარგ გამოსავალს, რა შეიძლება რაღაცნაირად დაგეხმაროთ და ხელი საერთოდ მაკრონი ჩამოიყვანეთ და კენ შეაყრევინეთ. იმასაც გააправებთ არჩევნებში მონაწილეობის მიღებას და მაკრონი დააყენეთ კანდიდატურად, იქნებ რამე გეშვებათ. ხირამ უნდა გაიგოთ ძალიან კარგად. დაალაგება ურთიერთობებს არ ნიშნავს ვინმეს დაემონო. ნუ გექნებათ ის დამოკიდებულება, რომ აი ვიღაცა თუ ევროპელია და რაღაცას ითქვის, ეს არის 100%-იანი ჭეშმარიტება. რეჟიმის საზოგადოებრივ მაუწყებელს განსხვავებული აზრისათვის კიდევ უფრო ხურავს. დღეიდან პირველი არხის სამეთვალყურეო საბჭოს სხდომაზე დასწრება მხოლოდ ონლაინ იქნება შესაძლებელი. რეგლამენტში ცვლილების შეტანას მხარის სამეურვეო საბჭოს 8 წევრმა რამდენიმე წუთის წინ სხდომაზე დაუჭირა. ოლიგარქის მოკავშირე ვასილ მაღლაფერიძეს არც დაუმალავს, რომ გადაწყვეტილების მიზეზი კრიტიკოსებისათვის ხელშეშლა. კანონში წერია, თუ ყველას აქვს დასწრების უფლება. დღეს
ყველას არ შეუძლია დასწრება და ამან შექმნა პრობლემები, აგერ დამეთახმება. ეს არის კომპეტენცია აპარატის და ჩემი, ესეა კანონში და შექმნა პრობლემა, იმიტომ რომ 5-6 ადამიანზე მეტი აქ არ ეტევა, აღარ ვამბობ იმ გაზრახვებზე. და არცად არ დაეტევა და ესე ვერ გაიხსნება ახლა. ბოდო ბახსა და ხაბაში ფილარმონია ცალკე უნდა ავაშენოთ, ვის როდის მოუნდება და ვის არ მოუნდება. ეს აძლევს დღეს და არის ის ფორმა, დღეს თუ ვინმე არის ონლაინ ამის წინააღმდეგ, ეს არის უკვე დადგენილი ფორმა არის, დაადგინა მანამდე, იმიტომ რომ ეს ხტობები ესე ტარდება და ეხლა ვატარებ ვაწყობ კეჭის ხაზს. ვინ არის მოხრე რომ ეს ცვლილება მივიღოთ? 8 წევრი ხო? 8 არის მომხრე. ერთი წინააღმდეგი. 2 არ ეცრება. მადლობთ, სხობა დასრულებულია. ფორმულა 5-ზე ამით დასრულებულია, რამდენიმე წუთში კომენტარი დაიწყება ირაკლი კიკნაველიძესთან ერთად.